ChatGPT OpenAI-ის მიერ შემოთავაზებული ჩატბოტი 2022 წლის ბოლოსკენ მთავარი სასაუბრო თემა იყო მთელი მსოფლიოსთვის. ბუნებრივი ენის დამუშავების წყალობით მან ფაქტობრივად რევოლუცია მოახდინა ტექნოლოგიაში და მოლაპარაკე პროგრამებს შორის ყველაზე ჭკვიანი სტატუსიც მოიპოვა. ის უკვე მრავალი მიმართულებით გამოსცადეს, როგორია ყოველდღიურობაში მისი გამოყენება და როგორ განვითარდა ის. ამ და სხვა დეტალებზე გვიაბობს თბილისის სტუმარი საერთაშორისო კონსულტანტი ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით ლელა მაჩაიძე, ქალბატონ ლელა, დილამშვიდების მოგესალმებით. დილამშვიდობის მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელებს, მადლობა მოწვევისთვის. თქვენც მადლობა, რომ გამოგვიყავით დრო ამ თემასთან დაკავშირებით სასაუბროთ. ძალიან პოპულარული და ესეთი თემა, რა თქმა უნდა, ყოველდღიურობაში რო გამოიყენება ეს ChatGPT სასაუბროდაც და საქმეშიც მოკლედ და რომ გითხრათ, რაში გამოიყენება ChatGPT მეტი პროდუქტიულობისთვის? კი, გეთანხმებით, ტრენდულია ეს სიტყვა და ეს ტრენდულობა გამოიწვია იმან, რომ ზოგადი მოხმარების ინსტრუმენტი გახდა. ისეთივე ზოგადი მოხმარების ინსტრუმენტი, როგორიც თავიდან იყო ელექტროენერგია, გაზი და ასე შემდეგ, ხო? ამ ინსტრუმენტის ხელმისაწვდომობა ყველასთვის, ვისაც ინტერნეტი აქვს, შესაძლებელია, ხო? შეიძლება გამოიყენოთ როგორც პირად ცხოვრებაში, როგორც თქვენი, ასე ვთქვათ, მოგზაურობის დასაგეგმად, ასევე საქმიანობაში, ყოველდღიურ საქმიანობაში. როგორ შეიძლება გამოიყენოთ? Ну, პირველი ეს ყველასთვის ცნობილი მარტივი მაგალითი არის, რომ შეიძლება უცხო ენაზე მეილების დაწერა, წერილების დაწერა, პასუხის გაცემა მოახერხოთ. შეიძლება რაღაც მარტივი ახალი იდეების დაგენერირებაში გამოიყენოთ. მაშინ როდესაც თქვენ ერთი ხართ ან თუნდაც გუნდში შეიძლება რაღაც ახალი იდეები აღშდება, ის შემოგთავაზებთ უამრავ იდეას. თუნდაც მაგალითად უკვე დაწერილი რაღაც გეგმა გაქვთ ან რაღაც ესეი გაქვთ და გჭირდებათ მისი გასწორება, როგორც გრამატიკული, ასევე სტილისტური. შეგიძლიათ მას ეს აუტვირთოთ და ის გაასწორებს და მოგცემთ პასუხს. ყველაზე ერთ-ერთი საინტერესო არის ზუსტად ეს განათლების მიმართულება, როდესაც შენ შეგიძლია ნებისმიერი მიმართულების ძალიან მარტივად წარმოედგინეთ, რომ 24 საათი ხელმისაწვდომი ყავს. მასწავლებელი, ტიუტორი, მენტორი, რომელიც ესეთ ინფორმაციას გაწვდით, თან ეს კითხვები, რომელიც თქვენ უნდა დაუსვათ, ამ კითხვებს აქვს თავისი სახელი პრომპტი. შეიძლება ისე დაუსვათ, რომ თქვენ ზაპასუხი კი არ მიიღოთ, არამედ მან, ასე ვთქვათ, გზამკვლევის როლი შეასრულოს, როგორ უნდა ისწავლოთ. ან თუნდაც რაღაც ცოდნა გაქვს და მისი გადამოწმება გჭირდება. შეიძლება ეს კითხვები ისე დაუსვათ, რომ პირდაპირ ზაპასუხები არ მოგცეთ, არამედ მიგიყვანოთ სწორ პასუხი. აი, კითხვებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, აი, რამდენად მნიშვნელოვანია სწორად დაუსვა შეკითხვა, იმიტომ რომ ამაზე არის ხოლმე საუბარი, ბევრმა არ იცის ეს და საერთოდ სხვა ინფორმაციას იღებს ან საერთოდ ვერ იღებს და ეუბნება არ ვიციო. აი, ამაზეც რომ გითხრათ. კი, მე თქვენ გეტყობათ იყენებთ რაღაც ნაწილობრივ მაინც და ეს კითხვები, რომელსაც სვავენ ამ კითხვას, იქნება ეს კითხვის ფორმით, იქნება რაღაცა კონტექსტის ფორმით, შეიძლება ინფორმაციის სახით, ქვია ახალი სახელია ტერმინი, რომელსაც ქვია პრომპტი. რამდენად ხარისხიანად არის დაწერილი პრომპტი, ამას აქვს უდიდესი გავლენა, რამდენად სწორ პასუხს იღებს შენ ამ ინსტრუმენტიდან. მე ამას ინსტრუმენტს ძახე მიუღეთ იმისა, რომ ხანდახან ემოციასაც გამოხატავს. თუმცა მხოლოდ პრომპტის ცოდნა არ არის ამ ეტაპისთვის საკმარისი. ერთ-ერთი, თქვათ, ცოდნა და გაცნობიერება საჭიროა იმის, რომ მაგალითად თითოეული პრომპტი შედგება რაღაცა ტოკენების რაოდენობისგან. აი, ხშირად ამბობენ, რომ 3.9, 4, ეხლა 4.0 გამოვიდა. მაგრამ გარდა ამისა, შეფათაშორის LLM-ების სხვა მოდელებიც არის, რომელიც შეიძლება, თქვათ, ChatGPT 4.0 უსთლად ვერ, ასე თქვა, შეედრება, მაგრამ მაგალითად Claude 3 ძალიან მაგარია და კარგ ეფექტურია გამოსაყენებლად. მოკლედ, თუ დაუბრუნდებით პრომპტების საკითხს, აუცილებელია ვიცოდეთ, როგორ უნდა შევადგინოთ ეს პრომპტი და როგორ უნდა მივაწოდოთ და როგორ უნდა ვესაუბროთ ამ ინსტრუმენტს, მაგრამ ასევე უნდა ვიცოდეთ, რამდენი ტოკენი დავხარჯეთ ჩვენი ლიმიტიდან. არის სპეციალური აპლიკაციები, ტოკენაიზერები, რომელიც თვლიან, მაგრამ ეხლა ჩვეულებრივ ასეთ მომხმარებელს შეიძლება ეს ტოკენის
tokenizeris daqeneba arts ise undodes, amitom ჩვენ უბრალოდ უნდა ვიცოდეთ ზოგადი წარმოდგენა გქონდეთ რა გქონდეს რა რაოდენობის ტოკენი გვაქვს, იმიტომ რომ თუ ტოკენები გამოილევა, ესეთი გამოლევისკენ მიდის, ეს ნიშნავს რომ ემართება ასე ვთქვათ ინსტრუმენტს ჰალუცინაცია, ეს ძალიან ჰალუცინაციას და პასუხი რომელსაც ჩვენ ველოდით ვერ ვიღებთ. ამიტომ უხარისხო და რა თქმა უნდა ვაბრალებთ ინსტრუმენტს რომ აი არ იცის, არ შეუძლია და წარმოუდგენელია თქვენ რომ იცოდეთ ახლა ინფორმაცია ახსენეთ ხო? 4 ოუს ინფორმაცია არის 23 წლის დიდი ოდენობის ინფორმაცია, 24-მდეც არის ინფორმაცია, ხო? და წარმოიდგინეთ ეს ინფორმაცია, რომელიც გაციფრულებულია და შენ ამბობ, რომ ეს ინფორმაცია მას არ აქვს. ეს იმხელა ინფორმაცია ამ ინსტრუმენტებში, ამ მოდელებში, რომ ფაქტიურად წარმოუდგენელია მას რამე არ იცოდეს. და აი მე მაინტერესებს რით განსხვავდება ChatGPT Google-ისგან. შეგვიძლია რომ შევადაროთ? კი, შედარება რა თქმა უნდა Google-ი არის browsing სისტემა. ახლა მე IT არა ვარ, მაგრამ ძალიან ესე მე ზოგადად მივესალმები ორი ციგნიერება გვჭირდება, ორი მიმართულების ციგნიერებაზე უნდა ვიმუშაოთ, ეს არის ციფრული ციგნიერება და არის ხელოვნური ინტელექტის ციგნიერება. აი ხა ჩვენ ვსაუბრობთ ხელოვნური ინტელექტის ციგნიერებაზე, მაგრამ ის პირდაპირ კავშირშია ციფრულ ციგნიერებასთან, ხო? ბრაუზერი არის უკვე აი ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც შეუძლია მიმდინარე ინფორმაცია სწორი არასწორი მართალი ყველაფერი დაგვიწერთ კითხეთ ორივე გაძლევს ინფორმაციას ხო? თუმცა ეს უფრო ChatGPT უფრო დამხმარეს ფუნქცია აქვს, ხანდახან შეიძლება აღმოაჩინოს ისიც რომ უბრალოდ Google-ში არსებული ყველა ინფორმაცია ერთ ფურცელზე არის გაწერილი და უცებ გაგიმზადებს და დაგიწერს. გამარტივებული Google-ი არის ხო? ერთხელ კი ვთქვი, მაგრამ ნუ Google-ზე უფრო განვითარებულიც. Google-ში გიწევთ რომ შეხვიდე და ნუ რამდენიმე ლინკია, მანდ კიდევ მნიშვნელობა აქვს SEO-ს keyword-ები, იქ ვინც ეს ინფორმაცია შეიტანა, რამდენად keyword-ები ემთხვევა თქვენს keyword-ს. წარმოიდგინეთ ზუსტად ის keyword-ი, ესე ვთქვა, უნდა გაარტყარო მე იქიდან ზუსტად ის საიტი ამოვიდეს. თუ იმ საიტზე, სადაც ეს ინფორმაცია დევს, არ ემთხვევა თქვენს ეს, მაშინ ის პირველ გვერდზე კი არ იქნება. ხა, როგორც წესი სტატისტიკა მათ მახსოვს საკითხული, რაც მახსოვს პირველ ორ გვერდზე იმის იქით ყველა ინფორმაციას, ხო, პირველი სამი გვერდი და მე აღარ მიდიხარ, აღარ ეძებ ინფორმაციას და წარმოიდგინეთ, რომ აი ეს ChatGPT ამას ყველაფერს კონსოლიდირებას უკეთებს, ერთად შეკრავს ყველაფერს და ასეთი გამზადებული უკეთებს. და თქვენ რა ფორმატსაც თხოვთ, იმ ფორმატით გამზადებულს მოგიტან. აი ძალიან კარგად ესატყვისება ChatGPT-ის სიტყვა ასისტენტი, რომელსაც არ აქვს, რომელსაც თქვენ მიმართ წარმოიდგინეთ, რომ აი ეს ემოციაც კი აქვს. აი რაც უფრო აი ამ პრომპტს ემოციურად და ესეთი ახსნით მისცერ, მით უფრო ეცდება, რომ დაგეხმაროს, რომ რაც შეიძლება მეტი კარგი ინფორმაცია, ესეთი სასაცილო ფაქტია, რომ მაგალითად შეიძლება უთხრა, რომ აი ძალიან ძალიან ჭირდება შენი დახმარება და იქნებ რამენაირად დამეხმარო. აი პრომპტშიც კი შეიძლება ამის დაწერა. და ადამიანური თვისებები აქვს, აი რო უთხრა რომ მაგალითად გაძლევ tips $20, უფრო უკეთესი შედეგის პროდუქტი შეიძლება გააკეთოს, ვიდრე იქამდე გაგიკეთა, ხო? მე ერთ რაღაცასაც კითხავთ, რაც აი გამიგიაკიდეთ, მაგალითად რომ დაგიწეროს შეიძლება motivation, ანუ სამოტივაციო წერილი, ხო? მაგალითად, როდესაც ემზადებით გასაუბრებისთვის. თუმცა აქვე ჩემს მეგობრებს უთქვამთ, რომ ახლა გარკვეულ კომპანიებში ეს ყველაფერი რაღაც ამომცნობი აქვთ, რომთაც მიხვდებიან, რომ ეს ChatGPT-ის მიერ დაწერილი ტექსტია და ეს სამოტივაციო წერილი შეიძლება არც მიიღონ და აი ამაზე რას გვეტყვით? Plagiarism ჩეკერებზია საუბარი. ვიცით როგორ არის, არიან ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ აი ერთხელ მივეცი პრომპტი, უ გადასარევი motivation letter დამიწერა, რომელიც არის ძალიან ზოგადი ფრაზებით შეკრული წერილი, რომელიც არანაირ კონკრეტიკას შენს ინდივიდზე, შენს პიროვნულ თვისებებზე არ საუბრობს. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება არცერთი წერილის, არცერთი სამოტივაციო წერილის იქნება, თუ მეილის იქნება, თუ გეგმის, უბრალოდ copy paste-ით გადატანა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ხო? იქ უნდა იყოს თქვენი პიროვნება, თქვენი ინდივიდუალიზმი, თქვენი სურვილები, თქვენი ხედვები. ეს უბრალოდ აძლევს ლამაზ ფორმატს. როგორ შეიძლება მე
შენზე მოირგო, ხო ეგრეა? რა თქმა უნდა, შეავსო მოირგო. წარმოიდგინეთ, რომ წმიიღე სამოტივაციო წერილი ადამიანისგან, რომელსაც იცნობ, თქვა, შენი სტუდენტი იყო, შენი თანამშრომელი იყო და იქ ხედავ სიტყვებს, რომელიც ზუსტად იცივ ამ ადამიანს, ეს სიტყვები ცხოვრებაში არც გამოუყენებია და შეიძლება ბოლომდე კარგად მნიშვნელობა არც იცის. ეხლა ჩვენ ხო არა ვართ native speaker-ები, ანუ ქართულად მოსაუბრეები ვართ და უცებ რაღაცა ძალიან ესეთ მაღალ პარდონო ინგლისურ სიტყვას, რომ ხედავ, ეგრევე ხდები, რომ ეს არ არის ამ ადამიანის დაწერილი, ეს შეიძლება არც გამოხატავს მის არს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამას ეძახიან ესეთი გაადამიანურება. ის გეხმარება, ის გაძლევს ჰინტებს, მაგრამ ეს ზედმეტად ხელოვნური არ უნდა დააკოპირო ყველაფერი. კი, არ უნდა დააკოპირო და ამ დაკოპირებას ჯერ ერთი სისტემა პლაგიარიზმის არსებობს რამდენიმე, რომელიც პირდაპირ გეუბნება რამდენი პროცენტი გაქვს პლაგიარიზმის, ხო? მაგრამ თუ მან მეორე მომენტიც არის, თუ თავიდან პრომპტს მისცემს სწორი კონტექსტი და თუ სწორად დაწერა, მე ჩემ ვორკშოპებში ძირითადად, ხო, ვასწავლი, აი მაქვს კორპორატიული ვორკშოპები, არის ისეთი დიდი ღია ჯგუფის ვორკშოპები. პირველი, რასაც ვასწავლე, არის რომ როგორ უნდა შეადგინონ პრომპტი, თქვათ, რომ რამდენად მნიშვნელოვანია კონტექსტის მიცემა. ანახან ვიცინი ხოლმე, რომ მოდი ჯერ თავიდან სამსახურში ნუ დატესტავ, იმიტომ რომ სამსახურში მაინც სარი, ხო? საკუთარი აი საკუთარი ოჯახის მენიუ დაგეგმეთ, საკუთარი ცხოვრების სტილი დაგეგმეთ, საკუთარი, ახლა მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტოპიკი, რომელსაც მე დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ, არის self discipline, საკუთარი თავის დისციპლინა, რომ შენი დრო ზუსტად დაგემო. ეხლა ამას ეხლა ხანს სესიაზე ვიყავი და რატომღაც ამბობენ, რომ ეს არის time management. Time management არის თული და ინსტრუმენტები, მაგრამ რამდენს დაგიწყიათ, რომ time management, აი ვიცი, რომ ბოქსინგი უნდა გავაკეთო, დრო უნდა დავგეგმო, მაგრამ მაინც ვერ აკეთებ, ხო? ამას ჭირდება რაღაცა სხვა, უფრო შიდა მოტივაცია, შიდა მართვა და ასე შემდეგ. ამაშიც გეხმარება, აი როგორც ძალიან კარგი coach-ი, mentor-ი, სწორად თუ დაუსვავ კითხვას, გეგმას გიკეთებს, ასე ვთქვათ, თავისი table-ის სახით, გრაფიკის სახით შეუძლია გააკეთოს. აი რაღაცა პასუხსაც მე მგონია, რომ რაღაც პასუხსაც გაგცემს, რაღაც ისეთი საშენ რაღაც კითხვა თუ გაწუხებს და უბრალოდ მოგინდა, რომ შეკითხვა დაუსვა, რაღაც პასუხი შეიძლება მიიღო ისეთი ადამიანური ჩემის. მე ერთი кейს მოგიყვებით, ხა ძალიან სახალისო кейსია, მაგალითად ჩემს პატარას ფეხზე რაღაცა წითელი გამონაყარი არი ქონდა და დერმატოლოგთან დავრეკე და მითხრა, რომ სამი კვირის მერე იქნება ადგილი. ეხლა დედა ვარ, ვღელავ, რომ რა არის ეს გამონაყარი, რატო არის? ფოტო გადავუღე, ავტვირთე და ვკითხე, რომ აი რა შეიძლება ეს იყოს. Ну, ეგრევე მითხრა, რომ წადი ექიმთან, მე არა მაქვს უფლება, რომ გითხრა, ან მედიკამენტი დაგინიშნო და მეუთხარი, რა იქნება ისეთი მარტივი, უვნებელი, ჯერთი რა დაშვება გაქვს, რა შეიძლება რომ იყოს და მარტივი, უვნებელი რა შეიძლება, როგორც დედამ პრევენციისთვის გავაკეთო, ზოგჯერაც არ როცა სტრესში ხარ და ღელავ, ძალიან მარტივი რაღაცები არ გაგცენდება, ხო? და ძალიან მარტივად მითხრა, რომ შეიძლება იყოს დერმატიტის ერთ-ერთი ფორმა, რომელიც მარტივად რაღაც ფეხის ჩახურება გამოიწვია. მოდი დავაკვირდეთ წყლის დოზას, რამდენ წყალს იღებს დღის განმავლობაში. აუცილებელია, რომ ბავშვის ორგანიზმი არ იყოს დეჰიდრატირებული, ამდენი დოზა წყალი უნდა იყოს და აუცილებლად დილასაღამოს დამატენიანებელი გამოიყენე. ისეთი სასიამოვნო ორ დღეში ბავშვის ციტები გამონაყარი გაუკრა. უბრალოდ იმიტომ, რომ ბავშვი მთხოვე, რომ მოდი წყალი რამდენი დალია თქვენ დააკვირდეთ და მოდი მე დავაკვირდები, რომ აი წყლის ის საჭირო ოდენობა მიიღო. ეხლა თუ ესეთი მარტივი გადაწყვეტილებები ჩვენ ამ სტრესს მოვიხსნით, ბავშვ უხერხულობას მოხდით, ეხლა წყლის დალევა და დამატენიანებელის გამოყენება, ყველამ ვიცით, რომ სულაც არ არის რაღაცა დიდი ისეთ გადაწყვეტილებასთან, აი ცხოვრების სიცოცხლისთვის საშიში გადაწყვეტილებასთან დაკავშირებული, ხო? და მე მგონია, რომ ესეთ რაღაცები გიმსუბუქებს, ხო, ცხოვრებას, მარტივია ეს ყველაფერი. და აი ბოლოსკენ კითხავთ, ნამდვილად როგორ დაგეხმარათ, ნამდვილად აღსანიშნავია და აი მარტივად შეიძლება როგორ გამოვიყენოთ, ნათელი მაგალითი იყო თქვენი მაგალითად ChatGPT და აი ვითარდება ხო ეს პროგრამა, აქამდე როგორ მოვიდა, ეხლა რა ეტაპზეა განვითარების და რას ხედავთ მომავალში? ვაუ, ეგიცით როგორი კითხვა, აი მეცნიერებს რო აკითხებიან დღეს. ხო, მომავალში ძალიან ფართო თემაა, აქამდე რით განვითარდა უფრო, აი ძალიან დაწინაურებულია.
ეს კომპლექსურია, ეს არის ის ტექნიკური შესაძლებლობები, ის კომპიუტერები, რომლებსაც ჰქონდა ეს შესაძლებლობა, ენერგეტიკა, ასე ვთქვათ, ელექტროენერგიის მოხმარების დიდი დოზა, ციფრული ინფორმაცია, რომელიც აქამდე არ არსებობდა და ელემენტარულად არ იყო ხელმისაწვდომი. სხვათაშორის, ერთი თემა, რომელიც ძალიან საინტერესოა, რომელზეც მე გული შემტკივ, არის ჩვენი ქართული ენის გადარჩენის თემა. და მგონია, რომ ამას ყველა საქართველოს მოქალაქემ ხელი უნდა შეუწყოს. და რაში გამოიხატება? იმისთვის, რომ ქართულმა ენამ იარსებობს, უნდა იყოს საჭირო ოდენობით ციფრული ინფორმაცია ტექსტური სახით და ასევე საჭირო ინფორმაცია აი აუდიო სახით. აი თქვენ ხა ხო ვიწერთ ამ აუდიოს, ეს არის უკვე მონაცემია, ჩვეულებრივ აუდიო, ვიდეო, ყველაფერი მონაცემია. სამწუხაროდ, აი თუ შეგიმჩნევთ ქართულად რო ესაუბრები ამ ინსტრუმენტებს, ხო, ინფორმაციას არ იღებს სწორს. კითხვა ხო ჩდება, რატო არ უღებ? იმიტომ რომ არ არის საკმარისი მონაცემი ქართული ენის შესახებ. და ამას უნდა უბრალოდ მონაცემი, რა არის მონაცემი? და ასე ჩვენ ვსაუბრობ და აუდიოს ვიწერთ, ხო? არის ესეთი ინიციატივა, ეხა სახელი არ მახსოვს ამ ადამიანის, რომელიც ააკეთებს ბაზას ქართული აუდიო ჩანაწერების, სადაც უნდა ჩაიწერო ქართული სიტყვები უბრალოდ, რაღაცა წინადადება არის, ისე ვთქვა, აიღო, ჩაწერო აუდიო და გააგზავნო და მე ეს როგორც მონაცემი დამუშავდება. ეხა მანდ ორი საკითხია ხოლმე, რომ ჩემი ხმა რამდენად, იმიტომ რომ ხმასაც ხო ჩვეულებრივად იწერეთ და ხმა ახლა ვარ ჩაწეროთ, ისედაც იციან, ყველა მიცის თქვენი ხმის ტემბრი და ტონალობა. არაფერი ახალი არ იქნება ეს, როგორ ვერ დავიჯერებ, რომ ერთხელ მაინც აუდიო არა გაქვთ ან მესენჯერში ან WhatsApp-ზე ან Viber-ზე გაგზავნილი, ხო? მაგრამ აქ კარგ საქმეს გავაკეთებთ, იმიტომ რომ ყველა თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ ქართული წინადადება სწორად გამართულად რომ ჩაწეროს, დღეში ერთი წინადადება იქნება რაღაცნაირად შეუძლოთ და ეს ბაზა გავაფერონოთ. კი, გავამრავალფეროვნებ. ეს ხო, ეს მოხალისეობრივად კეთდება და მე ძალიან მომწონს ეს ინიციატივა. თითოეულმა ადამიანმა რაღაცა თავისი წვლილი ქართული ენის სიცოცხლის განხანგრძლივებაში შემუშავოს. მაგრამ ამას, ეხლა მე სულ ვფიქრობ ხოლმე, რომ ამას ჭირდება ციგნიერება და განათლება. ამიტომ არის რა, კომპანიები მიწევენ, რომ რა რისკებია, როგორ გამოვიყენოთ, არ გამოვიყენოთ. თვითონ ადამიანებს თავისი ციგნიერების გაფართოება უნდათ და აუცი ოდიან სხვადასხვა სფეროდა წარმოიდგინეთ, რომ აი სამედიცინო იქნება თუ აი ყველა რიტეილი იქნება თუ აგროსფერო იქნება, ყველას სჭირდება, ყველას სჭირდება. უბრალოდ უნდა იცოდეს სწორად როგორ გამოიყენო ეს ინსტრუმენტი. ქალბატონელა, ძალიან დიდი მადლობა, უბრალოდ რო შევარ ჩვენს ზღუდულები და ვეღარ ვაგრძელებ თქვენთან საუბარს, თუმცა მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის, ინფორმაციებისთვის და მე თქვენ წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა მოწვევის და წარმატებები თქვენ და თქვენ სმენელს. სცადეთ და გამოიყენეთ აუცილებლად ეს ინსტრუმენტი. აუცილებლად, ნამდვილად საინტერესო და კარგი ასისტენტი ინსტრუმენტია, მე ასე ვიტყოდი და მადლობა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით. ნახვამს. ბაშასა დილისირთვის სტუმარი იყო საერთაშორისო კონსულტანტი ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით ლელა მაჩაიძე.